Zero, let's go, boy! ზიმ-ზიმა მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის ავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ჯანო ანანიძე გახლავართ. დღეს ჩვენ დავარეაქტებთ როგორც დაკვირდით დამწყები არტისტების ტრეკებს და ასევე როგორც დაკვირდით ქეისთან ერთად. წინა გადაცემაში მივიღეთ ეგ გადაწყვეტილება, რომ დავაი ჩვენ შევგეროთ ხო და რატომაც არა. კიდევ ერთხელ დონაციით, ვინც გამოაგზავნა თავის ტრეკი, იმათ ტრეკებს მოусმენთ. დონაციის ლინკი არის აღწერაში. დღეისთვის გვაქვს სულ 7 ტრეკი და მოусმენთ 7-ვე ტრეკს და ვიტყვით ჩვენ სახელს და ყველაფერს გულახდილად შემოგთავაზებთ. ქეი, როგორ ხარ პირველ რიგში? მე კარგად ვარ, მე მინდა უთხრა ადამიანებს რა, რომ რა ვიცი, დონაციები გააკეთეთ თუ არა არ მიხდიან მე ფულს. ხო, ეს მაინც რო იცოდეთ. ისე რა, თუ თქვენ არ გააკეთეთ დონაციას, მე არ მიხდიან ფულს, შესაბამისად მე ყველაზე მგიდია. ხო, დარეაქტება. კი. ხო და ძალიან ცუდი რაღაცა ესეთი გამოდის რა. ამიტომ გავაქტიურდეთ მეგობრებო, რაც უფრო მეტი დონაცია იქნება, მით უფრო საქმე გვექნება, მარტივად რო ვთქვათ, საქმე სიხალისეა, სიხალისე კიდე საქმეა და ეს ხო იცი რო არის ჭეშმარიტება. კი. რა გასწავლა ბაბუა? არც არაფერი არის. არც არაფერი ისეთი, იმიტომ რომ მე რომ დავიბადე არ იყო სამწუხარო. მოგითქვა აქედან თუ გვიყურებ. ქეი. ხო. ახლოვდება შენი ბეთლის თარიღი და მე შეგახსენებთ, რომ 26 ოქტომბერს აქვს ქეის ბეთლი. და ამას რო დადებ ალბათ ბეთლი უკვე ჩატარებ. არა, არანაირად, არ გჯეროდეს, ეგეთ მაქსიმუმ 3 დღეში, 4 დღეში გაქვს უკვე ბეთლი. ვაუ. ეგეთი ამბავია რა და. მაგარი. ხო, გეპატიჟებით კი არა, რა უნდა თქვა მაგ დროს? გეხუტუნები. ხო, რავი, თუ გსურთ ნახოთ კიდე ერთხელ და გავოცდეთ ამ შესაძლებლობით. რაიმე რუცის მაგალითად გეზასებით ვაფშე სხვა არის, ასტრალში. მოკლედ, 26-ში შეგიძლიათ სახელოსნოში, ხო? სახელოსნოში არის ივენთი და რაიმე რუცის. იმაში არ შეგეშალოთ რა ხო, იმაში თუ შეგეშლებათ, ის 1 ნოემბერს არის, იქაც კაი ჯახია. არა, ფაში მიხვდებით რა, ანუ ბილეთს რო ფაში მიხვდები რა. აი, პრინციპში, ქეი, რამე გვაქვს კიდე, რაც შეგვიძლია ჩვენ მაყურებელს რო უთხრათ, რომ თუ გადავიდეთ პირდაპირ რეაქციები, ანუ დავაი. დაადონატეთ. წავედით პირველ ტრეკზე. პირველი ტრეკი არტისტი არის გოგოლა და ტრეკის სახელი არის ბარბი დეითი. გავაშვით გოგოლა ბარბი დეითი. ჯერ მე ქვევით ლოცავს უფრასი წივადიდებ დავიარებ თების ხვების ეზოს დავიწყებ იცი მგვიყვარს როცა ხანდახან მე გაგიჟებ და მე ჩემ თავს ვატყობ სარკეში თავაკვირვებ ფერიცონე ამ საქმეში ჯამი დავიდა მომხაშე და მალე შევჭამ ვიცი წავიღებ 1 2 3 დაითვალე გაიგებ მე ყველაფერს გადატყვე ამ ტრიპებში გერზე ჩემს იზრებში შევხვდე და ვაკეთებ არე ყველაფერი ხოძა მომყავს ისე ბიზი ვარ ჩემი ბაზარია ვერთა მთული იცი იზი ვარ შენთან ერთად მიყვარს გასვლა წასვლა ხო და მივდივარ ეს კომანდა ხოძე მომყავს ხო იცი რო ტრიპი ვარ ყველაფერს ვაბიჯებ ტაქსზე ნუ ამ თხომ დარჩა მთელი დღე ჩემთვის შენ დარჩები ბეიბი გავაქრე ყველა ფეიქი რაც მინდა დავნახ ყველაფერი გავიგე არ მინდა დაყვე ბაზარი ხო და უცებ წავიღე ჩემთან შენ რო დარჩი ბევრი რამე შევიტყვე ჩემში არის შარმი მისმინე და გაიგე ერთი შანსი ცოტში მომენტი და გაიგე მე ვარ სხვა პლანეტას ხოლმე ცურებ გაგიჟებ ცოტა მომიწყინე ჯადო ამათ ავკიდე სხვა ჰავა და ვიცი იცი რასაც ვაპირებ რა ამბიც იცი ნალა დავიწყე ჩემი იყო ეს გზა ხურდა მართლა ავიღე ეს არ არის მამბა ხოძე იცი ჩაგიდებ მომეცი მე შენი ხელი იცი რომ მე დაგიწეში ფლექსენ მთელი დღე მარტო ფიქრობ რა შეიცმა მე კი ისე მოგესმენ ეს ბაზრობ და გაიგე ისე ბიჭო ის რო პა პა ჩემი სტილი ბიჭო ისე ბამ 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 ყველა ერთად ისე ავარდა. აი ეგ მომესმა თუ ბიცაც და თავიდან რო იწყება ნახე. Go. მომეჩვენა. საბოლოო ჯამში ბოლომდე მოусმინეთ, პრინციპში, ხო, რაღაცა 5 წამი თუ მე ვერაფერს ვერ ვიტყვი პოზიტიურს, განა იმ გაგებით რომ რაღაცა რა, მაგრამ ასეთი ვიცით მილიონი რა. ხო, ოკეი. მე ვიტყვი იმას, რომ მე მომეწონა სხვათა შორის და კაია რომ განსხვავებული აზრი გვაქვს რა. მე მომეწონა, იმიტომ რომ ჟანრი მომეწონა ვაფშე რაზეც არის შეჭიდებული. ხო და მაგას ვიძახი, მაგ ჟანრში მილიონია. ხო, ეგ მაგას შეთანხმები. ეგეთი და მილიონია კიდე ვინც ბევრად კარგად ჟღერს მაგ ჟანრში. რაღაც შემთხვევაში კაია პრინციპში, იმიტომ რომ ხო სხვანაირ ჰიპ-ჰოპს აკეთებდნენ ადრე. ეს იქნება სავარაუდოდ ერთი 15, 16, 17 წლის მაქსიმუმ რა, როგორც ეს მოცემულობაში როგორც შევაფასებ რა და მე მგონია რომ ამ ჟანრს რო აკეთებს და თან ბექ ვოკალები ქონდა ძალიან კაი. მოусმენდით წესით ნორმალურად. ხო არა კაცო ეს როგორც ნამუშევარი ვინ ეს პროდბაია თუ პროსტა ისეა. ანუ მასე რო გაყვე კაცო კაია. ხო არაფერი არა არავის პროდიუსინგი. კარგია რაღაცა მაგრამ ანუ ხო ჩვენ ხო იმას არ ვაფასებ როგორ ჟღერს მხოლოდ და მხოლოდ ხო ანუ რა არის და როგორ არის და კიდე ერთხელ მეორე ბევრია ძალიან ეგეთი და ამან ვერ გადამრია, იმიტომ რომ ბევრია ძალიან ეგეთი. ხო, გასაგებია. დღეს აი ვინც გაიღვიძებს რაღაცა და უი 15 წლის ვარ, 16 წლის ვარ და რეპი მინდა, ძმაო. ხო, აკეთებს ამას. ხო, მასიურად გეთანხმები, რომ ეგ ის არის რა. კაი, საბოლოო ჯამში მე რავი, პროსტა იმ ბექ ვოკალების გამო რაც ქონდა ჩასმული იმედია ბითის ნაწილი არ იყო, უნდა მოусმინო თავიდან ბექ ვოკალებს რა. ბექ ვოკალები მომეწონა მაგ. რა იყო ამნაირი ბექ ვოკალი ესა. ხო, მაგიტო გავამახვილე რომ ვინმეს პროდიუსინგი თუ არის, შეიძლება პროდიუსერმა უთხრა რომ ეს აი ხა ეს ედლიბები და ბექ ვოკალები ესე დაადე, მაგრამ თავისი გამონევა თუ არის, კაია მომწონს. ქეისთან არ ჩაუწერი ეს შესაძლოა მაგას არავინ არ ეტყობა. კაი, გადავიდეთ მეორე ტრეკს. გადავიდეთ შემდეგს. ოკეი. შემდეგი არტისტი 21 გამომწერით MD1 N3 ეგეთი stage name-ი აქვს და კ ქვედატირე 34 და ტრეკს ქვია შეუცვლელი 591 ნახვა აქვს და 10 თვის წინ აქვს დადებული. წავედით. სწორი სადღაც მიყავარ ფიქრებს სანათელი ვარსკვლავებით ბევრ რამეზე მაფიქრებს ამ ფიქრებს ქონება რომ მის გარშემო მოიკრებს სპონტანურად ვიწყებ წერას ტექსტი ბითებს მოიგებს მორიგზებს გადავხედავ და ავირჩევ სწორ გზას მეფეს დაკუს ადგილს ვუცვლი და ვაკეთებ სწორ სვლას თუ გინდა რომ შეიცვალო და აპირებ მოსვლას თუ მიზანი დაისახე და ატექი სწორ კლას ხასიათი აქედან რო დავიწყოთ ახლა მერე გავაგზავნოთ კაცო ესე ბოლო დისტორშენი რაც არის რა აქ რა აი ძალიან ყურს ტკენს რა ახე დისტორშენი კაი ჯერ რო გადმოხმე იმიტომ რომ ტექსტს მინდა რომ მოусმინო მაგრამ სწორი სადღაც მიყავარ ფიქრებს სანათელი ვარსკვლავებით ბევრ რამეზე მაფიქრებს ამ ფიქრებს ქონება რომ მის გარშემო მოიკრებს სპონტანურად ვიწყებ წერას ტექსტი ბითებს მოიგებს მორიგზებს გადავხედავ და ავირჩევ სწორ გზას მეფეს დაკუს ადგილს ვუცვლი და ვაკეთებ სწორ სვლას თუ გინდა რომ შეიცვალო და აპირებ მოსვლას თუ მიზანი დაისახე და ატექი სწორ კლას ხასიათით ვარ სოულჯარ თამს გავავლებ სოულჯარს არავინ არ აქვს ჩემი დარი დამიძახ ბიჭო ჰეიმდალი რადგანაც ხედავ ყველაფერს და მეც გავფანტავ ყველაფერს დავიტოვებ აქ მხოლოდ შავს დამტერს დავუმტვრევ ყველაფერს გურული ვარ მე ბიჭო არ შემეშლება ბაზარი და თუ გსურს შენ აქ ნათანს გამოსვლა მე გაგინათებ ფანარი გურული მაქვს მე კილო დავიტყვი ჩემებს სათქმელს გეტყვი და რასო რა თუ გაიგებ შევეცი დაში აქ თქმელს ბითი და ბიტზე დავფრინავ ქორი ჩემი ტექსტები ლექსი ვჟღერს ემსებს შოვდი და მიწოდეს ღორი სულ მაღლა ვივლი გაფრინდავ ჭერს ზურგი გაგღია მაგრამ არ გიტევ ფეხი დაგიცდა ესაა კარმა ჩემს სათქმელს გულში ვეღარ რავი, ძმაო, იმერელი ვარ. იმერეთში დავიბადე, გავიზარდე. ზესტაფონი ქუთაისი არის ჩემი ბავშვობა. ჩემი და ცხოვრობს გურიაში, იქ არის დაოჯახებული, ოზურგეთია, კიდე ჩემი მერე შემდგომი ახალგაზრდობა და ზოგადად დასავლეთ საქართველოში რა ვიცი, მაგრამ არსად ტრეკებში არ ვიძახი, რომ ზესტაფონელი ვარ, დავიბადე ქუთაისში, რაღაც, ანუ ამას თუ ამბობ რა, ხო ხვდები რა, ანუ ამით რო ფლექსავ, ანუ ბაზარი არ არის კაცო, ყველას გვიხარია ჩვენი დაბადების ადგილით, სადაც გავიზარდეთ, სადაც მოყვარე გვყავს, ტერი გვყავს, თუ ის გვყავს, თუ ეს გვყავს, რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ანუ სადაც ვართ, რა გვიხარია რა, რაღაცნაირად ეგ ადგილი, მაგრამ ბიჭო, ანუ მაგას რო ფლექსავ, რო აქ დავიბადე, აქ ვქენი, აქ რაღაცა, აქ ვარ. ტრეკში საჭიროებას გვაქვს, ხო? ერთი ეგ არის, ანუ ტრეკში რაღაცნაირად, ანუ შინაარსობრივად უნდა იყოს ეს და მერე მეორე, რა ვიცი, ახლა არაფერი, არავინ არავის ემედი არ არის, ვინ ქუთაისში გაიზარდა, ვინ თბილისში გაიზარდა, ვინ ზესტაფონში თუ ბათუმში თუ რომელიმე, რავი, რაიონის რომელიმე სოფელში, არაფერ შუაში არ არის საერთოდ, ანუ მაგით ვერ მეფლექსავები რა, რომ აქ გავიზარდე, აქ დავიბადე, რა, მერე არაფერ შუაში არ არის, ვერაფერს ვერ მეუნება, მე აქ ასე შემდეგ. უეცრად მოსული წაიღო ქარმა ვიცინელი და ჩქარსაჩებე რომ გაჭირვებაში გართობას არ ეკლებ იმდეს ვეხები თქვენ არ მიწყინო და თუ გეწყინა თქვენ დედას ავიკლებ. როგორო სათქმელს გეტყვი და არასწორა თუ გაიგებ შევეცი დაში აქ თქმელს ბითი და ბიტზე დაფრინავ ქორი ჩემი ტექსტები ლექსი ვჟღერს ემსებს შოვდი და მიწოდეს ღორი სულ მაღლავიული გაფრიდავ ჭერს ზურგი გაგღია მაგრამ არ გიტევ ფეხი დაგიცდა ესაა კარმა ჩემს სათქმელს გულში ვეღარ დავიტე უეცრად მოსული წაიღო ქარმა ვიცინელი და ჩქარსაჩებე რომ გაჭირვებაში გართობას არ ეკლებ იმდეს ვეხები თქვენ არ მიწყინო და თუ გეწყინა თქვენ დედას ავიკლებ. თქვენი არტებით არ ხარ და ვინ ჩემი რაღაცას ბოდავთ ვინ ახართ ვინ ჩემი ყლეები ხართ ასე კი ხალხ ჩემი ხმამაც თახმა მაღალს მოგეცით არაზო მინდა რომ განახო არ მინდა განანო არ მინდა გადავდო თუ გინდა გადაგდო მას შენ კალამი ხელიდან არ უნდა გააგდო ეი ქრო და ქარი ხეკი თავის ფოთლებს ვერ იჭერს ქარებს მანქანა კიდე რამ მაქვს რა სათქმელი რა ეხა თქვენი არტები არ ხართ და ვინ ჩემი ვინ ჩემი ყლეები ხართ ანუ რა ვიღაცა შეიძლება იბაზრები კაცო და რავი ღმერთმა შეარგოს ვისაც ებაზრები მაგრამ მე ხო გისმენ, რავი, ანუ პირველად გისმენ ხო რაღაცა და რავი. არაფერ შუაში არ არის. პირიქით უნდა იყოს რა, ანუ რაღაც სხვანაირად უნდა მომაწონო თავი. შენი პონტი რაც არის აქ რაც იხარშება რაღაცნაირად ჩამოყალიბდა ტრენდივით თუ რავი რა ქვია მაგას რომ აი რა თუ იჯმეინები თუ რაღაცა გაიპონტია თუ არ ვიცი დისაობ თუ შმისაობ თუ რაღაცა რა და ბიჭო რავი არა რა არ არის რა კარგი არ არის რა. ვინ ახართ ვინ ჩემი ყლეები ხართ ასე კი ხალხ ჩემი ხმამაც თახმა მაღალს მოგეცით არაზო მინდა რომ განახო არ მინდა განანო არ მინდა გადავდო თუ გინდა გადაგდო მაშინ ო შენ რა ნაბოზარი ხარ ბიჭო მოგეცით არაზო ესე გაიქცა კალამი ხელიდან არ უნდა გააგდო ეი ქრო და ქარი ხეკი თავის ფოთლებს ვერ იჭერს ქარებს მანქანით მივაპობ და გავოვლი ძმა ბიჭებს ეს ტრეკი მანქანაში სიამოვნებას მანიჭებს ყლეობები ჩვენ ქალაქში აუ როგორ მაგიჟებს ამგიჟებს საერთოდ რომ მივუბრუნდებ ტრულა ჩემი ძმები ირგვლივ მყავს და დადა მიდგებიან ძმურა ჩემ თუ საერთოდაც გაბედავ და მოხვა ჩვენთან სტუმრად სტუმარი ღვთისაა მაგრამ აორთქლები უცბად გიყურებ თვალებში ხედავ ეშმაკს და რამდენმაც სადა ჩემი წტუნება ანკისი ჩააგდე ამოყვა ფანჩები აქ ვარ და მოდი არ სულს მოდუნება ბრუნავს მოდა და ბრუნავს დრო ჩამორჩენა აქ აღარ არის დადევნება შენ არ ეს გარგებს ჩვენი ძველია აქ ახალი ცვივა ქვიშა და ბრუნავს ის არის ცხოვრება ჩემთვის არ ფერაძდება როგორც სამაცრის ბოლოს ის არის თავის ადგილზე კვლავ დაბრუნდება იქნება რა არის ჩემი გზა დიდი იქნება რა ვარ წყნარი და დინჯი ჩემს სათქმელს მაინც ბოლომდე ვამბობ თუნდაც ზოგისთვის იყოს მახინჯი. ვიცი მე დილეი მომეწონა ხინჯი და დინჯი ჩემს სათქმელს მაინც ბოლომდე ვამბობ თუნდაც ზოგისთვის იყოს მახინჯი ხინჯი მაგარი დილეი ხო არა ხო ვინმეს არ ეგონოს რაღაცა ისე ანუ აი იცი კიდე არა ხელები კაშალე ხელები მაჩვენე ფერები კვლავ მოგეფერები ან მყარს ქერები და მათი ფენები რიჟა ბაზარი და ხუი თემები ლამაზი ქალები და მწვანე თვალები ამითე ფარები უპიროს ქარები ჯიბეში ფულებად მარკეტ შვალები სხვისი და მკაშები ვითომ და შავები Now in the dark I'm a Hannibal I'm eating humans like a real cannibal If you think so this is not a carnival You bitch pray I'm your biggest rival Snow in the dark I'm a Hannibal პირანია. კაროჩე, ნახე, შენ ხო რაღაცებს მე უსმენ ძალიან დიდი ხანია რა, ეხლა 3 წუთია და 15 წამია უსმენთ ამ სიმღერას და რაღაცის თქმა მინდა და უეჭველი მინდა ეგ რაღაცა რო თქვა რა. პირველ რიგში არ ვიცი რა ქვია, მაგრამ მეგობა რომ დონაცია რადგან გააკეთე, ნებისმიერ შემთხვევაში იცოდი რომ ეს ტრეკი ვიდეოში იქნებოდა და დარწმუნებული ვარ იმისთვისაც მზად იყავი. ხო და ბოდიში ვიკო არა არ ეგონა რა ხან დონაციას აკეთებს ვინმეს რომ აი აუ რა მაგარია რაღაცა ვინმე მე პირადად ახლა მე ვიკოზე არ მაქვს მე რასაც ვიყო იმას ვლაპარაკობ. ნებისმიერ შემთხვევაში მაგის გამკეთებლები უეჭველი არა ვართ და თუ ანუ მაგას აკეთებთ, ჯობია რომ რეალურად გავაკეთოთ, ხო? გაინტერესებთ ჩვენი აზრი და ჩვენ საგადად თავს ხო არ გავიდებილებთ და კი მაგარია კიდე ჩავრიცხებ რა მაგას ხო არ გეტყვი. არის კიდე ჩავრიცხებ არა ხო? მაგარია თუ არ მაგარია არ ვიტყვი. ერთი რაც მინდა რომ ვთქვა, კაი ეს თემა ჩავხურეთ, მაგრამ ერთი რაც მინდა რომ ვთქვა არის ის რომ იმდენად ბევრია ჩემი აზრით, ალბათ ესე ვფიქრობ რომ ამ ტექსტზე, ამ ტრეკზე ნაფიქრი. ბიტი პროსტა ხო ანუ ბიტი არის ჩვეულებრივი ერთ-ერთი ჩვეულებრივი ბიტი რომელიც შეგიძლია რომ ნახო ყველგან, გასაგებია. ტექსტი არის ისეთი როგორცაც დაწერ. ოღონდ მე кейსს მივყვები იმაში რომ რატო ხარ გაბრაზებული, მაგას ვერ ხვდები, იმიტომ რომ არხზე რო შემოვედი, ორი ტრეკი გაქვს რა. ზოგადად ჩემი აზრით არ იწყება რაღაცა კარიერა ისე რომ რაღაცა კაი ტრეკები ხო უნდა დადო, მე უნდა ჩამოვყალიბდეს ვიღაცას შენდამი წარმოდგენა რა, კაი ტიპი ხარ, ცუდი ტიპი ხარ, რაღაცა კარგად აკეთებ, ცუდად აკეთებ და თავიდანვე რომ ამას ამბობ რომ რა ვიცი მე ესე ვიბაზრებ, მაგრამ თქვენ მოგეწონებათ, არ მოგეწონებათ, არ მაინტერესებს რა. არ ვიცი, არ ამგონია რომ კაი ან ის მიმართულება იყოს, თუ რავი ჰიპ-ჰოპს აპირებ, თუ შენ პონჩი გადაობ და რაღაცა პროსტა ჩაწერე, ბაზარი არაა ძმაო. მაგრამ თუ ის მიმართულება გაქვს, რომ ამაზე ბევრი გაქვს ნაფიქრი, არის ტექსტის რაღაცა მონაკვეთები, სადაც მიხარო და მაგრად რომ ეს ტექსტი დაიწყო, რაღაცა ქვიშა ჩამოდის და დრო გადის და რაღაცა გასაგებია რა, რომანტიკა ოკეია ჰიპ-ჰოპ ტრეკებში, დიდი ხანია, მაგრამ მერე ისეთი ეგრევე რაღაცა ნახადულ სხვა ტექსტი მოდიოდა, იმენა რაღაცა ნაჯახი, რომ კაროჩე ვერანაირ მუღამი ვერ დავიჭირი ამ ტრეკის, როგორც ტრეკის და რანაირად შეიძლება მოусმინო მაგ ამბის და რა მე ყველა ვარიანტი წარმატებას გისურვებ, ერთადერთი რაც მინდა გირჩიო მეგობრულად რჩევის ამბავში არის ის, რომ არ გინდა ეს ანუ ვიღაცა შევაშინებ ჩემი რეპით, ან ვიღაცას რაღაცას შეგვიშინებ. ხო, ანუ არ არის რა საჭირო. თუ კარგი მუსიკა აკეთე და კარგ მუსიკას კიდე ბევრი არ მინდა ცუდად რო გაიგოთ, მაგრამ კარგ მუსიკას ბევრი ამერიკული ჰიპ-ჰოპის მოსმენა ჭირდება რა ჩემი აზრით, იმიტომ რომ იქ არის ჰიპ-ჰოპის მაგრამ ჯიგარი. ჰიპ-ჰოპის აკვანი მაინც იქაა და კარგად აკეთებენ რა და რავი მაინც და მაინც რაღაცა რუსულს და მაინც და მაინც ქართულს. ეს რო გავწიოთ იქეთ და მე წავიყვანო ის გადასა. რატო ძმა მე დაჟე ლაკვანი. არა, კარგად ლაპარაკობდი ჩართე შემდეგ ისე. ეგ არის. წავედით შემდეგ ტრეკზე, რომელიც არის ამე ცას. პროდ იხსი. 255 ნახვა 9 დღის წინ დადებული. ამ ცას მოუყვები კოშმარს და რას მიპასუხებს ის რას და სხვას რას დავინახავ დღეს ჩვენ ვემსგავსებით ზეცის პაში ვეძებდით გზებს ძიებაში ვუტყავდეთ და მიწას მეწრეს ცეკვას თუ მომანდომებ, შენ თავს თუ მომანდობ მე დახვალ თუ მიმატოვებ, ჩემ კვალს ვერ მოიშორებ, ჩაიდანს მოვადუღებ, ოღონდ ნუ შემაღონებ, ლოცვებს თუ მომაყოლებ, თვალი თვალს გაგისწორებ, ხმები მესმის. რო არ მითხრა რამდენი დაადონატა ძმა ამ კაცმა? რეგულარულად 50. რეგულარულად რას ვქო? 50 არის მინიმალური და ეგ. მე მაშინ მინიმალური თქვი, რეგულარულად რა შევშ? 50 ლარი? ხო. მე? რა პაპალამ იყოს მაგის დავაცვათი. მაგრამ ამის კი არა ზოგადად დონატობის დონატელო. ასეთი ის ჩემთან ყოფნა თუ გინდა გავქრები როგორც კასპერი, ხმები ელვის. რაღაც მინდა კასტეტი, შენთან ერთად ვისეირნე მთების ტყეში სანთელი, ჩემი ხელი, შენი ხელი, დროს ნუ გამიწელაო, თვალზე ცრემლი ვერ გიშველი, ჩემზე დედა ღელავს, შენი ფერი, ჩემი ფერი, კოსმოსში ირეკლავს, ღამებნელი ტყეში ცეცხლი მთვარესთან წაელავს. დროს რო გათენდება, გამაღვიძებს სევდა, სითბო რო გაქრება. ნობების დადნება. ანუ ეს პონტი სულ სხვანაირად კეთდება რა, ანუ ჯერ ერთი ამას როცა აკეთებ, მინიმუმ უნდა შეგეძლოს მღერა, ანუ სიმღერა არის სიმღერა, მღერა უნდა შეგეძლოს რა. რაღაცა ბგერა გააჟღერო უნდა შეგეძლოს. მერე კიდე აი თავიდან რო დაიწყო რა, აი აქედან თავიდან რო ინტროს პონტი რო იყო რა, ეს რა. ანუ ეს რო დაიწყო და მერე სანამ გადავა რა, აი გვერსზე რო გადა, მეგონა რომ აი იქ უკვე ვერსი და აი ახლა ამ ინტროს ვაპატიებთ ხო, რაღაცა ესე რომ ადამიანს გაუსწორ და ეგრე თქვა ბაზარი არ არის, მაგრამ ბიჭო და აი მერე უკვე გადასვლას ველოდებოდი რომ აი შეიყვანს რაღაცას რა, ან რა ვიცი, ან იმენა რასაც ქვია რეპს გაჩითავს, ან შეიძლება რავი იმღერებს, მაგრამ კარგად იმღერებს. ან რავი რაღაცა ექნება რა, ისეთი რომ აი იქედან აქამდე გადასვლა იქნება. არა, ეგ ხასიათის ხმაც ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი ისე გრძელდება, როგორც დაიწყო რა. ხო. და ეგრე მიყვება, რავი, 4 წუთი რა. რა ხან ზიკოს უხდიან და მე არა, ზიკოს უნდა ბოლომდე ვასვენებ რა. იწყებს დიქეის, დავიტლი შენ თვალებს, ჩემგან მაინც ვერ დამალავ, შტილები თუ მალავს. გილიძეს მე გადავფარავ, ვიპოვი შენ თვალებს. და მთვარესთან აილანდავს იქსის ბითებზე ჩემი სიტყვები ღამით აიბლანდა. ანათებს ის გარი, საზღვარზე სიზმარი, იქნება ზღაპარი, ან ჩემი ტაძარი. შემოგიღე კარი, თუმცა ხელი მკარი. ლირიკის ტაპარი. და მე გაბური. ანუ აი ყველაფერს თავი დავანებოთ, აი მუსიკალურობას, მელოდიურობას თავი დავანებოთ. შემომიღე კარი, თუმცა ხელი მკარი. თუ შეუღე კარი და ხელი იქ რა გამღერებს. ასეთ სტილს ამ მიმართულებას ძალიან კარგად აკეთებს. ვოვა არა. ძალიან კარგად აკეთებს. მაიკლ აკეთებს კარგად ძმებო ტრეკებში. ესეთ ხოდს რა ხოდიც არის აქ. ვიცი რომ ბაზარი არის. დაახლოებით მაიკლას არფა მაგრად აკეთებს. ხო, მაიკლას ხოდია და ეგეთი თუ გინდა რომ გამოვიდეს, მაშინ რავი გააგრძელეს, მაგრამ ამ ეტაპზე არ არის ეგეთი. მაგრამ რავი, წარმატებებს გესურვებთ ყველა ვარიანტში. რა თქმა უნდა, წარმატებები, რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს განვითარების პერსპექტივა ჩვენი გადაცემის გარდა. იო და გარდაბანი. ავედით შემდეგ ტრეკზე, ნახვები ნელ-ნელა რო იკლებს 300 თუ ამუღავ. ეხლა არის 35 ორი კვირის წინ ატყუებული და 35 ნახვა. მაგრამ ჩვენი მიზანიც ხო ეგ არის. ჩვენი მიზანი არის რომ 36 ნახვა. დავაი. წავედით. მეტი კაი. იმედია ტრეკიც კაი. მეტეორებს არ სწავლი ვერცას. მე ბაღე ვარ მგონი ბევრი ფლავერი მაგ ტანს. იმდენს ფიქრობ ტვინში დიზორდერი მაგ თან თავს. იმდენი ვებაზრებ გოგოს ბლოგი ენობას. სულ სიკეთეს თეს, მაგრამ დემონი მყავს ხარს. წიმა იყო თქეში ვიღაც იყო მარტო გზას. გავაჩერე კი არ ჩავს ერთად გავართ ბანს. კრისტალს ბაზრობს სულ და კრისტალ ყრია მაგიდას. სიეს კოქტეილი რომ მომეკლა ბრაზები. ცოტას გავჭედავ და მერე გავინაზები. ვარდისფერი ბიჭი გოგოს ოლამაზები. დრაკუ ორმზეს დილას დავემალები. კრემპი ყვავილები დედა მიწ მამი ამ ქალაქების კი ის მძინოს გახე მაგიდას. სიეს კოქტეილი რომ მომეკლა ბრაზები. ცოტას გავჭედავ და მერე გავინაზები. ვარდისფერი ბიჭი ხო გითხარი. ცოტას გავჭედავ და მერე გავინაზები. ვიღაცა რო გიჭედავს სხვაზე ხარ, რავი, შენ ძმაო წარმატებები, მაგრამ რაღაც სიტუაცია რო წარმოიდგინეს რაღაც ხარ რა, ხო და ვიღაცა გიჭედავს მაგარის რა და უცბად რო გენაზებ. კაი, მოაწყვიტე ისე, გაიხო. დრაკუ ორმზეს დილას დავემალები. კრემპი ყვავილები დედა მიწ მამი ამ ქალაქების კი ის მძინოს გახელილი თვალები. ღია მინდა ყველა დაკეტილი კარები. მე მგონია რომ ეს ბავშვი უნდა გავაცნოთ ჩვენ ბავშვს. ხო? აუ, ბაზარი არა. სკაიბავს. ხო, ბაზარი არა. კაი, გავაგრძელეთ. ღია ცისკრი შვიდექი და მთელი ღამე წვიმდა, არაფერი არ ჩანდა და ხილად დამებინდა. მე რო ტექსტებს წერდი წვიმის ტკაპი ბიტებს ქმნიდა, ისე ვანათებდი სავსე მთვარე მომერიდა. დაკარგულ მეს ვეძებდი და ვიპოვე in kinder. ვიყავი სულ მარტო, იცი განა ვინმე მსდიდა. ძმები მარტო სანდალში ყველა არ იქილდა, არაფრის მაგ შიში ვიცი ღმერთი მფარავს ციდა. მეგონა რო დაბერდი და თავი გავიანგე, ელემენტები მაგულზე ავატარიანკე. რეალობა ვხატე გავიფერა დედამანგე, პორტალებში ვიტასავე მარა გავილაგე. ცოტა ამერია მარა მაინც დავილაგე. ავიციეთ ამასა და სულ ბოლო მაგ რანგი, სადაც არ არიან სხვები ყველგან დავითაკე. მძიმე მეტალი რაში არ მდები ჟანგ. მართლა კაი, ეხლა მე ვერავინ ვერ შემიშლეს ხელს იმაში რომ ვიყადაო რა, მინდა სადაც მინდა რა. ვიხუმრებ კიდე 100 წელი. მაგრამ ხო, ანუ ახლა ცოტა რო დავასერიოზულო, არაფერი გასაოცარი არ მომისმენია, არაფერი რაღაცა ისეთი, მაგრამ მართლა დედას ვიცავარ გულწრფელად ვიძახი, ყველა ის არსებობს, რა ქვია, მაგ საფუძველი ყველანაირი იმისი, რომ ძალიან მაგრად გააკეთო ის რაც გაქვს ჩაფიქრებული რა. ოღონდ ჯერ ძალიან შორს ხარ მაქედან, მაგრამ სწორი გზა გაქარჩეული და მიაღწევ იმ მიზანს, რაც რა ვიცი, გინდა რომ მიაღწიო რა. კი, მე დავამატებ იმას, რომ როგორც ტრეკი, მაგასთან ერთად, როგორც ტრეკი ძალიან მომეწონა, ნუ იმ ნიუანსებს მე არ მომეწონა. ხო, იმ ნიუანსებს თუ არ მივახცევ, ჯერჯერობით რასაც მოусმინებ, დაადონატეთ. ჯერჯერობით რასაც მოусმინებ, ყველაზე კაი ტრეკი იყო ალბათ და ბიჭო, მექნება პონტი რომ რამდენჯერმე მოусმინო კიდე ამ ტრეკს, იმიტომ რომ ბოლოს უკვე რაღაცა მეორე ნაწილში, ტრეკის მეორე ნაწილში იმდენად კაი ლაინები იყო და იმდენად კაი იყო, ვაფშე ბოლო მონაკვეთმა იმენა გამძრა. გაძრა ძმა და მოდი სანამ კიდე გაგძრის 12%-ზე არის ჩვენი გაჯეტი და იქნება მოვასწროთ კიდე. კაი, წარმატებები ყველა ვარიანტში, კაი ტრეკი იყო, მომეწონა, ხოდი ვნახე დაახლოებით ვიცი უკვე ვისაც უსმენ და გაგრძელე ეგრე. კაის თუ გაიცნობ კიდე გასწორებს, იმიტომ რომ სავარაუდოდ კაი კოლაბი გამოგივათ ოდესმე. სკაის თუ გაიცნობ გამოდი ჩვენთან შეგაწერიებ ტრეკს. შემდეგ ტრეკზე წავედით ჯაფოს რაუნდს 9 დღის წინ დაწვეული. This is not for everyone, ანუ ყველასთვის არ არისო, ეგრე ქვია რა. ხო, ოკეი, this is not for everyone. დავაი, წავედით აბა. უკვე სკეპტიკურად არ განწყობილი. გამოქმე იქამდე არავინა, სანამდეც გამოქმე იქამდე ჯერ არავინა. ომახს ჩემი თხმალით ფარით დავბომბავ მე ლა ლა ლა. და მაგდენის ბლოკი ბანი მომეც მაგ ბანანა. იმაგდევს on the პულტი ძღვენს და დარევდეს მარა ჩანს. Tilted town on the paradise კილი და მაგთანს კინი შავა ჩანს. და მაგენი ბევრი მტერი ჩნდება თეთრად შალალა. შავარდენის ფრენა ფრთები უშალე ჩრდილი დაწვათ. ანაკონდა კცნა მოახვევით დაგშლის დან. განაფერი, დანაფერი, თანაგვფერი, ბამ ბამ ბამ. თქვენი თავისთვის არის ეს ჩანაწერი და ბარი თუ გინდა გაიგო განივი მიეგონებას. ჩემი თავისთვის არის ეს ჩანაწერი და ბარი თუ მინდა გაიგოს ყველა მეგონებ დონეა. დონე და ხალხი რთულია გონებ ერთსა ტყვი მეორე იგებს მესამე ტოვებს აზრს. არაფერი არ თული და მაგ ეს დონე ქართული და განდაგანი გაღმური ხალხი იქ სტოვებს შანსს. იქამდე ჯერ არავინა. ვის უნდა და ფაით, სადაც დავაბიჯე გადავფარე ყველას პრაის. არაფერი კლაუს გარდა სიტყვის კონა მაიკს. ვერ აღიქვამს კაცი, მაგრამ უნდა დისი მანილაკა დაიმჩნა. დავიდა კაცი რა ჩავიყვანე ზესიდანა. არ მინდა პანიკა, პანიკები ესმით ამათ. არ ყოფნით თავი ჰა თუ არ ყოფნით ეცით ამას. პანა და პანამა პანიკას უძღვის სხვა ძალა. ბუმ ლაკ და ჯერია. გაისმოდეს ბუმ სხვათა მტერი ვარ. ფუტ დამაკენია, ვისაც რამე უნდა გაღმას ხვენი მაგა. ბუმ ლაკ და ჯერია. გაისმონდეს ბუმ სხვათა მტერი ვარ ფუტა მაგენია ვისაც რამე უნდა გამოსვენი მე თავად ჩემი თამო მე არ მინდა პიარი თუ სისხლი გამო რაღა არის სხვა თუ ერთნაირად დამო ყველა ერთის კალთას დაეფაროს რა გამო ჩემი თავის მწამს ნახოთ ბოლოს რა გამო ერთნაირად მიზიდავს ყველაფერი და დრო დავანახო სასატლანტი პანჩი როგორ მოვაქვს დროს და თუ არ გამოაჩენს მე თავს კლასში მოვალ არა მაგშიშ სადამდეც გამაქმე იქამდე არავინა სადამდეც გამაქმე იქამდე ჯერ არავინა ფილმს თუ ქართონს ვაძლევ ფართობს ამდენ ხალხს უნდა შველა და წუთს თუ წამზომს ვაკლებ მაგ დროს ჩემს თავს არა მაგშვება დავაბანდებ აქ დროს დავადავებაც მყოს თუ მადავე მე გავიტან ყველას ჩემი ხიდია ხალხთან თუ ხიდია მათთვის სასაკლაო ჩადიხარ ჰელნო და დაბრიდა დაბინავის მოაქვს ერთი სახალხო და ჭამე შენი ამოა თუ არ გინდა დაგაძალეს 41 goal იმაში მდგომარეობს თუ ხალხი რა ბრბოა ჩემი თავი ბუმლაკ და ხალხი სან მოვა ყველა მიცის დროისზე თამაშობს საცამოა თქვენი სამყარო არ ფრეს პოინტი დაგადმოვალ ჯოცულ ყველაფერს გადავხაზავ და ფასთან მოვალ yeah დავინახე თქვენი bad feelings არ ვარ Batman city თუ მაგ Batman video თავიდანვე სტილი მეტ გიჟი არ ვარ მე სტილიანა დამსდევს ხიბლია ბევრი ხალხი არის ბენდებში არის ბენტენ სეპი არის მტერს თქვენ კანშია არაფერი არის სწორი თუ აკეთე მას ამ მოდის თუ დაგიღამდება მერე არის ძნელია ხო არის გადა დავი ძმაო ეს წამოწყება ღირდა ამათ ძმაო მადლობა რომ ავი ავი აუ რა კაი რა უნდა შევაფასო რავი რა ჯაფო ხო უნდა გამოგიწერო ძმაო ეხლავე გამოგიწერო ახლა რა ბიჭო არაფერი არ გამომაბარო ახალს რო დადებ ძმაო ხო არ გადაო ჯაფო უბერე ძმაო არაფერი არ გჭირდება ან მე ვერ გეტყვი ვერაფერი არ დაადონატო აღარ არის საჭირო მე არ ფეი ვარ არც დათო ვარ არავინ არ ვარ შებერე იმას რასაც აკალი ტრეკები დადე და მოგვასმენე და არავის არ მოусმინო ვინმე რამეს თუ გასაკუთრებით ძილე ხო გასაკუთრებით შებერე მაგრამ ეს ხო იმის გამოდის რომ არ შებერე ე ბიჭო ჩართი აუ ის რა კაი იყო ბიჭო ჩაგუს სრულება ხომ მე გავგიჟდია ბარატო მოვედი შენთან რომ მოგიყვებოდვები ეს ტვინი ამდენს რო ბედავს რამდენიმე წამის წამა და ვიყავით სასაკამარას ვიყავ ვისუფრად თამადად თუ მოგევლინე თამარა ჩემ ოქროს ხანა მან და ვერაფასა ძალა მან მე ვაფასე აქ ტუზი კოზირი არის აგული თუ გინდოდა ჩემი გული არ მოგეკლა უფლის წული თუ მოკალი უფალი როგორ გახდი შენ უკვდავი არა და უარყავი რომ შენში არის ღმერთი და მას დაეძებდი სხვენში მე კი გავედი სახლიდან ეხა ვინც უსმენს თქვენს ეკრანებზე მე დარწმუნებული ვარ რომ აი ნახე იმას ფოტოზე ეტყობა რომ არის დაახლოებით პატარაა რა არ არის ასაკით დიდი რომ რაღაცა ცოტა სიღრმისეულად ეგრე მოусმინეთ დიდი ალბათობით თქვენც ეგრე მოусმენთ და მე ეგრე უსმენ რომ სადღაც 15 14 15 ჰა მაქსიმუმ 16 წლის ახალგაზრდა რომელიც აკეთებს ეხა ამას ეგრე თუ მოусმენ რაღაცებს არ დაიჭერა იქეთ თუ ვინმე ჩასაფრებული ხართ. ვიპოვე სინათლე სიბნელეში შენ ხარ ლეში ჭამია და იკვებები ლეშით მე კი ვიკვებები იმით რამასაც თუნა ევა მე კი ვასტუნე გველი თვით მასტუნებელი ვარ მე კი ვიკვებები იმით რამასაც თუნა ევა გორიდან სინათლე სიბნელეში შენ ხარ ლეში ჭამია და იკვებები ლეშით მე კი ვიკვებები იმით რამასაც თუნა ევა მე კი ვასტუნე გველი თვით მასტუნებელი ვარ კლავუნებელი ამ თამაშის გარემო თამაშე მაყურებელი მე კი ვასტუნე გველი თვით მასტუნებელი ვარ კლავუნებელი არ მინდოდა მეტი მარა სადღაც სხვაგან წამიყვანა გავერთე და არ დავბრუნდი ისე მოხდა სულ გავჩუნდი არა და სათქმელი არის სად ვიყავი და რა აი მაგას ვაჭერდი ამდენი ხანი რომ აი ჰარუტა ვიგრძენი რა სადღაც რა შანსი არ არის მეთქი და ძმაო მიქსინგი მასტერინგი რეკორდინგი ჰარუტონ რა მოგითქვა ჰარუტას აი უეჭველი ვიგრძენი რა ყურში მოგვი აი ყურმოტყნული რა იქ. ღამე არ ვენდობი ძის მე ღამეს ისბრები კვლავ წამიყვანენ გამიყვანენ აქედან მე დაზარდებს მე აღარ ვაჩენ რაც ვაჩინე ყველა ვმალე და ფიქრები გადავმალე ვერ იგენ და ყველა აგეს ხაფანგები ყველგან აგეს მარა აუსტი ყველა მახეს ყველა მახე გადავლახე და ვნახე ბინძური სახე რომებიც მათ ეკრა თავზე ეკრანებმა თავები ჯამეს და ისევ დრამები დადგეს და ისევ დრამი ნამანს ეს არა და ჩემი გზა ვკაფე მე ჩემი გზა გავიკაფე მე კი ვასტუნე გველი თვით მასტუნებელი ვარ კვლავ უნებელი ამ თამაშის გარე მოთამაშე მაყურებელი მე კი ვასტუნე გველი თვით მასტუნებელი ვარ კვლავ უნებელი ამის სამღერს ერიკო ხო მაგის პამინოდა რა ანუ ზურიკოს პონტი იყო რა და ის ზურიკოს პონტიც რაღაცა ჰარუტასაც დაჭერილი რაღაც მოდი ასე ვქნათ რა შეიძლება თვითონაც უნდა და ყველაფერი აბსოლუტურად ყველაფერი გაქვს იმისთვის რომ ძალიან მაგარი იყო უბრალოდ ჯერ გამოცდილება არ გიწყობს ხელს შენ გააგრძელე ის რომ აი რა ვიცი ანუ მე მაგალითად სადაც მოვედი იქამდე ისე მოვედი რომ რა ვიცი ყოველთვის მაინტერესებდა იმათი აზრი ვინც ჩემზე მაგარი იყო და ვინც ჩემზე რა ვიცი კარგი იყო რა ვისაც უსმენდი თუ შეიძლება არ უსმენდი მაგრამ რა ვიცი შეიძლება არ მომწონს იმისი რეპი მაგრამ რა ვიცი ვიცი რომ ჩემზე უკეთესია რა და მაგათი რჩევებით მოვედი იქამდე რომ რა ვიცი რაღაცა მეთქმის დღეს და დღეისთვის ავედით ბოლო ტრეკზე ბრემანი Full Way. Hello Bremen. კლიპითან. სამი თბილი თუ გრილი ხანშოუ ხანშარი ვარ ცუდი შვილი ბუნების მამინდა ვარ გადაღლილი ჯამაშხამე ვახშამე ძილის ადილი იცოდე არასდროს იყო ადვილი ჩემი მიზანი და ჩემი წადილი არაბი ქალი და შავი მანდილი რაც მოისმინე აქ იყო ნამდვილი ჩანდა ჩემ თავში რამდენი რამე გავიარე ცხოვრებაში ფულ ჩანდა ვარ ბავშვი იგი მოდი დამალადით განასწორებაში დღეს მაგ რაც მინდა და გუში მე ვითევ სადავშე შენ დისკის შეკარგუში მე გაანალიზე და ჩიცოში კეჩ ბიტი და რეჩ გზას ვიმარტივებდი ამ ჯოჯოხეთში რამდენი ლეშია თვალი გიჭერში იმედს ვიტოვებდი გულსაგულეში იპოვე შანსიან ერთი ნაფასი ჩემ სიტყვას დაადე ორმაგი ფასი დედამიწის გარსი მისი შინაარსი და სულ ყველა დატოვა ვინც იყო ფასი გასააზრებელია თუ როგორი წელია თუ როგორი დღელია ანუ როგორი წელია გასაფასებელია თუ გასააზრებელია და მასაგვარებელია ვინ სიახობელია მალია და კარგო კვალი თუ დაგჭება ვალი ჰა გამოსავალი მე ღია მაქვს თვალი და სიტყვები ხმალი შემწდები არ არის ეს არავის ბრალი რაპებზე ნარკოტიკებზე და ტელეგრამებში ეტიკეტებზე მისცა გამოძალა რეკეტირებზე ამბავი ხალხში ნოსიანსებზე რაც მომიშიკა თუ გაწია გვერდზე იყავი მარად ვიხარ ვისი მეზე სალაპარაკოა კიდე რა თეზია კატასი პრობლემა ათასზე მოძე თავი დადეს გუში მაღალი თქვეს წერა გადააგდეს ბოლოს გაღარიბდეს ახალი თქვეს აზრი ჩადეს ვიცი მისი ტვინი ფიცა ვისე ვაღარიბდებს არ დაიხევს რას დაახევს გონი ისე უჩემია გაღარისდეს ხმას ჩაიხევს ის ახარისხებს და ბოლოს მაინც ისე ვისე განარისხებს ეს შორს მე და შენ შორის ყოფილი ომები და გავაშოვე და დამათოვს კვლავ გამათობს გაჩუქებარები რა დავაშოვე რამდენი შალე და ვერ დაუშალე ვაცხადები შენ და სულ მოუშალე დავწერე გვერდი ორი გადავშალე რამდენი წელე და ყველა დაშალე სულ ჩანდა ჩემ თავში რამდენი რამე გავიარე ცხოვრებაში ფულ ჩანდა ვარ ბავშვი იგი მოდი დამალადით განასწორებაში დღეს მაგ რაც მინდა და გუში მე ვითმე ქვემს ადავშე შენ დისკის შეკარგუში მე გაანალიზე დარჩი მინუსში ბიჭო ავაზე რასაც ვიტყვი არის ის რომ რავი ახ ბევრჯერ მithვავს იმ არტისტისთვის ამისთვის იმისთვის რომ აი შენც იმ გაყო ამ ადამიანს მოძებნილი აქვს თავის სტილი, მოძებნილი აქვს თავისი ამბავი, არაფერი ჩემი რჩევა არ ჭირდება საერთოდ. იცის რა უნდა, იცის რასაც აკეთებს. მეტი მე არაფერი. სამომავლო ჯამში დღეისთვის სულ ეს იყო, შეგიძლიათ რომ ბატონო. იმიტომ რომ თქვენ თუ ბატონო. თქვენს მიერ ტრეკებს ჩვენ მოусვენთ და სამომავლოდ ქვემოთ არის ლინკი აღწერაში და თქვენ შეგიძლიათ რომ რომ მერე თქვენს მიერ და დონატებულზე ხო ები მოვისმენთ ძალიან გამარჯვებული შემოვაღალბეთ და სავსე წავიდეთ და დონატებულ. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობა დონაციებისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მომდევნო ეპიზოდში თუ გსურთ, რომ თქვენი ტრეკი იხილოთ და დაადონატეთ. და მომდევნო ეპიზოდისთვის დაადორანდე. მე ქნევ შეგთავაზებ, რომ შენ დავადორანდო? შენ დაადორანდე. ვაფშე. დაადორანდე. დიდი მადლობა, თქვენ მყურებდით ჯოინია კუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მის ზიკო ვარ. კეი ჩვენთან ერთად ვიმყოფებოდით Fantastic Four-ის სტუდიაში, მომავალ შეხვედრამდე. დაადორანდე.